გამარჯობა მეგობრებო ყველას, დღეს ჩვენ გადავიღებთ ასე ვთქვათ რეაქციას, ოღონდ უბრალოდ მიმზე რეაქცია არ იქნება, უბრალოდ ეს იქნება ახალი Resident Evil-ის რეაქცია, Resident Evil 9-ის, რომელიც გამოვა 2026-ში და თარიღი არ ვიცი, ეხა ვნახავ. არ მინახე მეგობრებო მე ეს ტრეილერი მაგამდე, პატარა ის შემხვდა პატარაზე მონაკვეთი შემხვდა იმაზე რა ქვია TikTok-ზე, სადაც იყო რომ აი პატარაზე იყო რომ Resident Evil 9-ის ტრეილერი გამოვიდაო და მალე გამოვა და ნუ ვისაც უყვარს Resident Evil-ების ვიდეოები შეგიძლიათ ნახოთ და ანუ ვინც ხა პატარები ხართ და რაღაცა შეგიძლიათ ეს ვიდეო არ ნახოთ და უბრალოდ ჩემ სხვა ვიდეოებს გადახედოთ, იმიტომ რომ ეს თამაში არაა პატარების მეგობრებო და ვინც პატარები ხართ, გთხოვთ რომ ამ ვიდეოს არ უყუროთ. კარგი, მოდი დავიწყოთ, გავაძვოთ უკვე ესა, ან დავიწყოთ. ოპა, დავაი. უაუ, გრაფიკები და ის რა ქვია, ადამიანები ძალიან გამოსწორებული აქვს. მთავარი პერსონაჟი მიხმართ, მაინტერესებს. ისევ ლეონი ანჯელი, ან რა ვიცი, სხვა დანარჩენ Resident Evil-ებში იყვნენ ეგენი იქნება თუ ახალი main character-ები ყოლება ამ თამაშში. ეს გოგინებს გაინახელოს ზომბებზე საუბრობს. Grace. Grace. Grace Ashcroft. აი მე უკვე ვფიქრობ, რომ მთავარი პერსონაჟი უკვე ვის ვინცაა. რა გაკეთებს? Coming. უკვე რაღაც ჩემი აზრით. კაი, მე ყარაწინები არა უშავს, არ შემიმჩნიოთ. კაი, ჩემ ნორმალურ თამაშობს და რავი, ალბათ. If this is about the report you asked for yesterday, it'll be ready in 3. No, 2 days, tops. Put a hold on that for now. We found another body. One that exhibits the same pathology as the others we've been investigating. Now I need a good technical analyst on this. Okay. I need your eyes on the crime scene. კაი, ანუ როგორც ეს ექსპერტი არის. The Renwood Hotel. ამ მომხდარის იმეების რა და ვაუ ეს ხილვა ქონდა. That's where your mother was murdered. აა მოდი გავაშერებ მეგობრებო ორ წუთად. ანუ ეს არის მეგობრებო ექსპერტი, ანუ მკვდარი სხეულების იმაში რა, ანუ რაღაცებს განიხილავს ხოლმე რა მაგაზე, ანუ როგორ მოკვდა, ანუ რა იმით მოკლეს, ანუ ნუ ხო ხვდებით რა. ხო და ანუ ისეთ სახლშია ეს გაკეთებული, ანუ ისეთ კორპუსში მგონი, რომ სადაც დედამისი მოკლეს რა. და რაღაცა ხილვები დაიწყო ეხა ამ გოგოს, ანუ ამ უფროსმაც იცის რომ დედამისი იქ მოკვდა და იქ უშვებს ამ გავაკეთე. Alyssa died 8 years ago. 9 წელს უკან მოკვდა რა. Perhaps it's time for you to face the past. ხო და ანუ დრო არისო რომ თვალი გაუსწორო შენ წარსულსო რა. და ამას რაღაც ხილვები აქვს როგორც ჩანს იმ დედამისის სიკვდილთანაა დაკავშირებული როგორც ჩანს და უნდა წასვლით, მოდი გავაგრძელოთ. Grace. რატოა შებოჭილი? ეხლა კაბინეტში არის, ხო? What is this? Hey! Help! კაი, ვიღაცამ დაახლა. ოუ. Stay close. როგორც ჩანს, ამ სახლში მოხდება ყველაფერი. ძალიან ბევრი ვიღაცა დაკარგული როგორც ჩანს. They're coming. I know now that you're the one that I've been searching for. მგონი ეს მთავარი ვილენი არის რა. The chosen one. Miss Ashcroft. ოუ, რა ხდება ეს რა კონცეფცია? Investigating all these strange deaths, huh? We need აა, მეგობრებო, ეს იმის შემდეგ არის Resident Evil 2 და 3-ში რა, რო გაიქცევიან და რო ჩამოაგდებენ ატომურ ბომბს. მაგის შედეგად არის ეს Have you seen ყველაფერი the რა. same shit I've seen? ხო, ხო და ნუ ამ ხელა ბურთს თავისი ვერ გაჩნდებოდა აი ეს. აი ეს. Investigating all these strange deaths, თავისით ვერ huh? გაჩნდებოდა We need to keep our voices down. Have you seen the same shit I've seen? ო, ეს არის მე მგონი არპინი, ხო? კი, არპინია Everyone's ხო. gone. ეს არის არპინი. ეს ადგილი საიდანაც ლეონი გაიქცა. Stay away from that! ვოუ, ეს რა იყო? აა, ბიჭო, ეს რა? ვაუ, და აქ რჩება ეს როგორც ჩანს. ვოუ, ასე ტრეილერს მართლა არ ველოდი. ანუ სხვა ტრეილერები ნახე, მაგრამ ეს როგორც ჩანს უფრო გამორჩეულად არის გაკეთებული. ნუ ახლა ახალია და ისაა რა. ხო და ნუ ეს Resident Evil-ი მეგობრებო, ანუ ამისთვის, ამ თამაშისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება, იმიტომ რომ ცოტა ჩავარდნილია როგორც ის Resident Evil-ი რა. და ანუ ამ თამაშმა რო ცოტა მეტი ფული გამოიმუშავოს და შემდეგი თამაში უფრო მაგარი იყოს, ნუ პოპულარობა ჭირდება რა, ოღონდ ისე დროს უნდა გამოუშვან, როდესაც არ იქნება რა GTA 6, ხო იცით როგორც GTA 6 გამოდის მეგობრებო, 2026-ში და ესეც გამოდის იგივე წელს რა. და ანუ მე ვფიქრობ ისე დროს უნდა გამოუშვან, რომ ახლა GTA 6 ისეთი გიგანტი არის, რომ არ დაეწაკონ რა, რომ მერე ეს ჰაიპი ასე ვთქვათ რო არ ჩაუვარდეს რა, მე ასე ვფიქრობ. კაი მეგობრებო, დღეისთვის ცოტაც იყო. მგონი როგორც ვთქვი, დემოც გამოვიდა, დემოსაც უეჭველი გადავიღებ. ვნახავ რა მონაცემები მჭირდება და თუ ისეთი მონაცემები მაქვს და აქვს ჩემ კომპიუტერში გადავიღო, აუცილებლად გადავიღებ და ნახვამდის შევხვდებით მომავალ ვიდეოში და ერთი მეგობრებო, ერთი გაფრთხილება რა. ეს იყო მეგობრებო ბოლო ვიდეო ამ თვის და იქითათვისაც, იმიტომ რომ როგორც იცით სოფლებში მიდიან ხალხი და მეც ასევე, ანუ ჯერ 30-ში მივიდივარ მეგობრებო ეხლა ზბორებზე და არ ვიქნები სახლში მოკლედ და შეიძლება ივლისს დავდო ერთი კიდე ვიდეო, იმიტომ რომ შეიძლება ჩამოვიდე თბილისში. მაგრამ არ ვიცი ვერ გეტყვით ზუსტად, ამიტომაც აგვისტომდე ვიდეოებს არ დაელოდოთ რა და გთხოვთ რომ ის აქტივის არ ჩამოგიდოთ წყალში რა. კარგით, ეს იყო მეგობრებო დღეისთვის სულ და ჩვენ შევხვდებით მომავალ ვიდეოში..